პირველი ჰეშტეგი: შრომითი უფლებები, ნარკოპოლიტიკა, სექსუალური ორიენტაცია, გენდერული იდენტობა, მედიის თავისუფლება, სამართალდამცველთა დაუსჯელობა. ფაქტობრივად ყველა სფერო, სადაც 2019 წელს ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები მოხდა Human Rights Watch-ის ანგარიშიც. საერთაშორისო ორგანიზაციამ ადამიანის უფლებრივი მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია 100-ზე მეტ ქვეყანაში მოიკვლია, მათ შორის საქართველოშიც. და რა ამბები გამოარჩია გავლენიანმა ორგანიზაციამ, რა მინიშნებები მოგცა, მათ გია გვალიასთან უნდა ვისაუბროთ, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელია. ბატონ გია პირდაპირ ეთერში სკაიპის საშუალებით გვერდება. საღამშვიდობისა, ბატონ გია, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვსაუბრობთ სწორედ ამ საკითხის შესახებ. მოდი დავიწყოთ საუბარი იმით, რომ ანგარიშიდან თქვა მე, რომ ადგილობრივი საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებზე არის ნაწილობრივ ეს ანგარიში მომზადებული და საინტერესოა რა იყო ის ძირითადი თემები, რაზეც იყო საუბარი და თქვენ ამ თემების სიმწვავიდან გამომდინარე, აქტუალურობიდან გამომდინარე, რომელს გამოარჩევდით, რომელი იყო ყველაზე მეტად რეზონანსული 2019 წელს ჩვენ სახელმწიფოში? Yeah, საღამშვიდობის მთავარი საკითხები, რომელიც რასაც ჩვენი ორგანიზაცია ფარავს და რაზეც ჩვენ ყველაზე მეტ დროს ხარჯავდით გასული წლის განმავლობაში, ეს იყო ზოგადად ქვეყნის კანონის უზენაესობის საკითხების, არჩევნო სისტემა და მარტივად რომ ვთქვა, დემოკრატიის პრობლემები ამ ქვეყანაში. მთავარი საკითხები ზუსტად ეს იყო. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს იყო დემოკრატიის კუთხით არსებული გამოწვევები და ხარვეზები, რომელიც პირდაპირ უკავშირდება საარჩევნო კანონმდებლობას და ამ პროპორციული სისტემაზე უარის თქმის საკითხს. ეს იყო მნიშვნელოვანი უკან დახევა და ბუნებრივია ეს საკითხი ყველაზე მტკივნეული იყო ამ ქვეყნისთვის და ზუსტადაც ამ საკითხმა დაიკავა მთავარი ადგილი ამ განცხადებაშიც, ამ კვლევაშიც. და რაც შეეხება ადამიანის უფლებებთან უფრო ახლოს უშუალოდ ყოფ მექანიზმებს და ინსტრუმენტებს, ნუ აქ გამოსარჩევია პოლიციის ანგარიშვალდებულება და ის პრობლემები, რომელიც ამ სისტემას უკვე ძალიან დიდი ხანია აქვს. ეს არის დაუსჯელობა სამართალდამღვევი პოლიციელების, ის მექანიზმები, რომელიც შეიქმნა სამწუხაროდ, არა არის საკმარისი იმისთვის, რომ ეს წვავე პრობლემები მოგვარდეს, და გარდა ამისა მედია გარემო, რომელზეც ჩვენი ორგანიზაცია ასევე მუშაობს, და იქ არსებული პრობლემები. ძალიან ბევრი, ფაქტიურად ყველა საკითხი, რომელსაც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები მუშაობენ, ასახულია ამ ანგარიში და ხაზი გასმულია იმ პრობლემატიკაზე, რომელიც გამომდინარეობს ჩვენი კვლევებიდან და ჩვენი დაკვირვებებიდან. თუმცა აქ ასევე ისეთი საკითხები ია შესული, რომელიც არამარტო ადგილობრივი, არამედ საერთაშორისო პარტნიორების შეშფოთების საგანიც გახდა. ამიტომ ბატონ გია, სანამ ესე დეტალურად ჩავშლიდეთ აი ამ საკითხებს, რამდენიმე მიმართულება იყო ძალიან საინტერესო, რომელსაც დაეთმო საკმაოდ ბევრი ადგილი. უნდა კითხოთ ესეთი რაღაც, აი როგორც წესი აი ამ ანგარიში არის ფაქტობრივი მოცემულობები და არ არის შეფასებითი ნაწილი. მაგრამ აი ამ ფაქტობრივი მოცემულობებს როგორც წესი ოპოზიცია და პოზიცია აღიქვავს საკუთარ ინტერპრეტაციის მიხედვით. აი ამ შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ, პოლიტიკურ სპექტრს ამჯერად რამდენად ადეკვატური რეაქცია ჰქონდა აი ამ ანგარიშზე, რაც Human Rights Watch-მა გამოაქვეყნა? ვიცით, რა ეს ტრადიციული რეაქციებია ხოლმე, ბუნებრივია, რომ პოლიტიკური ჯგუფები სათავისოდ ცდილობენ გამოყენებას ამ საკითხის, და გარდა ამისა გამოყენების გარდა ყოველთვის ესეა, რომ ხელისუფლება ცდილობს გამოძვრეს ამ სიტუაციიდან და ოპოზიცია ამას იყენებს პოლიტიკური დარტყმების განსახორციელებლად. ეს ნორმალური პროცესია, მაგრამ რაც პრობლემურია ამ ქვეყანაში, ზუსტად ის საკითხებია, რომელიც აღნიშნულია ამ ანგარიში. კი, გეთანხმებით, იქ შეფასებები არ არის, მაგრამ ის საკითხები, რაც ჩამოთვლილია და ის შემთხვევები, კონკრეტული შემთხვევები, რომელიც ასახულია ამ ანგარიში, უკვე პრობლემაზე მიუთითებს, იმიტომ რომ Human Rights Watch არის ორგანიზაცია, რომელიც უფლებების მდგომარეობას აკვირდება სხვადასხვა ქვეყანაში, და რაც არის პრობლემა, იმაზე საუბრობს. მათი ფუნქციაც ეს არის. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში ბატონო გია, შეფასებები, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვისაც არ მიუწვდება ხელი მაგალითად აი ამ ტექსტის წაკითხვაზე, ან არის ის ინგლისური ან ქართული ტექსტი, ვერ იპოვა და დაუშვათ ამბობ ხომ? აი ეს შეფასებები, რომელსაც აკეთებს პოზიცია და ოპოზიცია, ხშირ შემთხვევაში შეიძლება იყოს დამაბნეველი და ეს ყველაფერი მიზანმიმართულად ხდება. ან რამდენად ადეკვატურია თქო ეს შეფასებები ამ შემთხვევაში და მათ აქ თუ არა უფლება, რომ ესე ისაუბრონ ინტერპრეტირებულად ამ ანგარიშის შესახებ? ეს მესმის თქვენი კითხვა, უბრალოდ მათ უფლება აქვთ თუ არა, ანუ ვერავინ ვერ აუგზავნოს პოლიტიკურ მოთამაშეებს რაღაც საკითხების სათავისოდ გამოყენებას. აქ უბრალოდ მარტივი ამბავია მოსახლეობა, რომელიც ინდივიდუალიზირებაზე არის დამოკიდებული. რა თქმა უნდა, პირველად ეს არის, პირველ რიგში ეს არის მათი კეთილსინდისიერება, მაგრამ საქართველოში კი არა, განვითარებულ ქვეყანაში უმაღლესი დონის კეთილსინდისიერებას ვერ ვიღებს ხოლმე საზოგადოება. ამიტომ
აქ უბრალოდ საზოგადოებამ თავად უნდა გადაწყვიტოს, რომელ მხარეს ენდობა და რა საკითხებში რამდენად მიყვება ხელისუფლებას თუ ოპოზიციას. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი პოზიცია წარმოუდგინოთ საზოგადოებას და ის საკითხები ჩვენ როგორც ხედავთ, ისე წარმოგიდგინოთ. ანუ ამ შემთხვევაში მე რამე თქვა, მე ცალსახად ხედავ უამრავ პრობლემას, რომელიც ამ ანგარიშია შესული და ეს ანგარიში ხელისუფლების ქებისთვის არ დაწერილა, იმიტომ რომ არასდროს და არცად ესე არ იწერება ეს ანგარიში. დიახ, ბატონო გია, აუცილებლად თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი საკითხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების უფლებების დაცვა საზოგადოება, რადგან ყველაზე მეტად მაღალი მგზნობელობით გამოირჩევა ამ ანგარიში იყო შემდეგი მოცემულობების შესული, ბუნებრივია 20 ივნისის ღამე, 21 ივნისი გავრილოვის ღამე ჩერაცხული, სადაც იყო ადამიანის უფლებების დარღვევის ძალიან ბევრი ფაქტი გამოვლენილი. ასევე ანგარიში ეწერა ისიც, რომ პოლიციელების და ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან ასევე ძალოუფლების გადამეტების საკითხიც იყო და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ეს იყო ვთქვათ პენიტენციურ დაწესებულებებში და მსგავს საკითხებში ასევე არაშესაბამისი არადამიანური მოპყრობის კუთხით, რომელიც გადაეგზავნა სახალხო დამცველს. სახალხო დამცველმა შემდეგ შუამდგომლობით მიმართა პროკურატურას, თუმცა ბოლომდე ეს საქმეები ვთქვათ არ მისულა, არ აღძრულა. აი ამ საკითხთან დაკავშირებით ეს აი ამ მიმართულებით დაასაჩვენებს საზოგადოებას ეს ანგარიში რამდენად არის ჩვენთან ადამიანის უფლებების მოწოდების სიმაღლეზე, რამდენად იცავს სახელმწიფო მას და ვთქვათ რა რეაქციები ექნება ამას. მოგეხსენებათ 2020 წელი უკვე არის არჩევნების წელი და ამას საარჩევნო დრაგავლენები ექნება, ბუნებრივია რა გავლენების მომხდენი იქნება ეს ანგარიში. აი ამ მიმართულებით. ეხა აი დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან სწორი აქცენტი იყო ახლა გაკეთებული. რაც შეეხება აი ამ სახალხო დამცველისთვის მიმართვას და ადამიანის უფლებათა მდგომარეობას პოლიციის ნაწილში, აქ პრობლემები ჩვენ საკმაოდ გამოკვეთილია უკვე ანგარიშ ვალდებულებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის პოლიციები, რომლებიც ჩადიან დანაშაულს და ის სამართალ დამცველები, რომლებიც ჩადიან დანაშაულს, მათ მიმართ არ არის შესაბამის სათანადო მექანიზმები, რომ სრულყოფილად მოხდეს და სამართლიანად კანონის მიხედვით ბოლომდე მოხდეს მათი პასუხისგებაში მიცემა. 159 განცხადებაზე იყო ამ ანგარიშ საუბარი, რომელიც შევიდა სახალხო დამცველთან და სახალხო დამცველმა ბევრ შემთხვევაში მიმართა შესაბამის უწყებებს, მაგრამ შედეგი არ დამდგარა. ეს კლასიკური მაგალითია იმის, რომ სისტემას აქვს სერიოზული ხარვეზები, სისტემა რომელიც საკუთარი თავის კონტროლზე უნდა მუშაობდეს ან სამართალ დამცველი უწყებების კონტროლზე უნდა მუშაობდეს, ფაქტიურად მოშლილი ამ ქვეყანაში, ვერ ვიტყვი საერთოდ არ არსებობს, მაგრამ ეფექტიანი ნამდვილად არ არის. ბატონო, აი ინსპექტორის აპარატზეც იყო, მაგ სახელმწიფო ინსპექტორის აპარატზეც იყო საუბარი, რომელიც ასე მნიშვნელოვანი რგოლია, სწორედ ხო? აი ამ უწყებებში მომუშავე ადამიანებისთვის და ბუნებრივია ორჯერ გადაიდო შექმნა რაღაც ეკონომიკური, ვთქვათ, რაღაც ხარჯებთან დაკავშირებით იყო. აი ეს რაზე მიუთითებს, ვთქვათ, ხელისუფლების ყოველთვის ვერ იქნებოდა ხო რაღაც პერიოდი? კი, აბსოლუტურად შეგნებულად ხდებოდა პრობლემების შექმნა და საბოლოოდ მაინც ვერ მივიღეთ ისეთ ინსპექტორი, რომელიც ამ ქვეყანას და იმ კონტექსტს, რომელიც ამ ქვეყანაში გვაქვს, ჭირდება, იმიტომ რომ დღეს ინსპექტორი მოქმედებს ძალიან ვიწრო კომპეტენციის ფარგლებში და აქაც პროკურატურას, რომელიც ინსპექტორმა უნდა შეამოწმოს, აქ ძალიან დიდი გავლენა ინსპექტორზე. აი ბოლო შემთხვევას გავახსენებ, როცა სპეცნაზელის გამო გარდაიცვალა ადამიანი, ახლა რაც გახმაურებული საკითხია და გამოძიება რაზეც მიმდინარეობს, აქ ინსპექტორი ვერ ერთვება, იმიტომ რომ ის მუხლი, რომელთაც გამოძიება დაწყებული, არ შედის ინსპექტორის კომპეტენციაში. ესეც აი იმ პრობლემის გამოძახილია, რაც უკავშირდება ისე და ისო პოლიტიკურ ნებას და ინსპექტორის ვიწრო მანდატს, რომელიც შეგნებულად არის გაკეთებული, რომ მას არ ქონდეს ძალიან დიდი ძალაუფლება საგამოძიებო ორგანოებზე, განსაკუთრებით პროკურატურაზე. ზუსტად ამას ნიშნავს, ამაზე საუბრობდი წეღა, როცა მექანიზმების არარსებობზე ლაპარაკობდი და ამ ანგარიშიც ეს აქცენტები სპეციალურად ამიტომ არის გაკეთებული, რომ ის მექანიზმები, რომელიც თვითონ შეიქმნა, არ არის საკმარისი და პრობლემები მაინც რჩება. კონკრეტული სტატისტიკა გვაქვს ძალიან სამწუხარო, მაღალი რაოდენობა მიმართვიანობის სხვადასხვა უწყებაში და სახალხო დამცველთანაც ეს გარკვეულ ტენდენციაზე და სისტემურ ხარვეზე მიუთითებს. საარჩევნო საკითხზე მითხარით თქვენ და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ნამდვილად, იმიტომ რომ როდესაც ასეთ დამოკიდებულება არსებობს სამართალ დამცავ უწყებების მიმართ, ეს გარკვეული მესიჯი ამ უწყებისთვის, რომ დარღვევების მიუხედავად არ მოხდება პასუხისმოთხოვა და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ძალოვან უწყებებში, ლოიალურები არიან არსებული ხელმძღვანელობის მიმართ. შესაბამისად, ესეთ ადამიანებს თხოვენ ხოლმე ისეთი საკითხებით დაკავებას, რაც მათი საქმე არ არის და რაც უარეს შემთხვევაში კანონს ეწინააღმდეგება და გამოყენებულია პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. იმიტომ რომ თუ სისტემა მოშლილია და არ გაქვს ანგარიშვალდებულება, ძალიან მარტივია ასეთი სისტემის პოლიტიკური მიზნების
მისთვის გამოყენება, რაც ამ ქვეყანაში ყოველ არჩევნებზე დასტურდება. ბატონგია, დღეს რომან გოცირიძემ თქვა უმცირესობის ერთ-ერთმა ლიდერმა, რომ დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ქართული ოცნების საქმიანობა დამარხულიაო, ისეთი ანგარიში გამოაქვეყნა Human Rights Watch-მა საქართველოს ნაწილშიო და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, აი ოქტომბერში არის არჩევნები, მაგრამ ოქტომბრამდე პრინციპში აღარ გამოქვეყნდება სხვა ანგარიში Human Rights Watch-ის მიერ, იმიტომ რომ ყოველწლიურად ქვეყნდება ეს. ექნება თუ არა რაიმე გავლენა ამ პროცესზე, წინა საარჩევნო პროცესში მით უმეტეს? როგორ ფიქრობთ თქვენ? ო, პოლიტიკოსები საინტერესო ხალხია. წინა ხელისუფლების დროსაც არაკლებდა Human Rights Watch-ი წვავე ანგარიშების გამოქვეყნებას და მაშინ რო თავის დროზე ყველას ესწავლა და მაგალითები გამოეტანა, დასკვნები გამოეტანა იმ პრობლემებისგან, რაზეც ეს საერთაშორისო ორგანიზაციები, არა მარტო Human Rights Watch-ი ხოებიც და ჩვენც ადგილზე საუბრობდით, გაცილებით უკეთეს ქვეყანა გვექნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ პრობლემა ის არის, რომ თქვენ ამით დაიწყეთ, რომ არ არის ადეკვატურად აღქმული არც ერთ ხელისუფლების მიერ ის მესიჯები, რომელიც მოდის პარტნიორებისგან და საერთაშორისო ორგანიზაციებისგან, გაკვეთილები არ არის ნასწავლი და დასკვნები არ არის გამოტანილი, ამიტომ მე ვერ ვიტყვი, რომ ამ ანგარიშით დღევანდელი ხელისუფლება, ისე როგორც წინა ხელისუფლებამ რაღაც მნიშვნელოვან დასკვნებს გამოიტანა, სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ დღეს პოლიტიკური ნება არ არის იმის, რომ სამართალდამცავი უწყებები გახდნენ პოლიტიკურად ნეიტრალურები, დამოუკიდებლები და გავიდნენ გავლენის სფეროებიდან, ეს გამოიწვევდა მათ ავტომატურ გაჯანსაღებას და იმ პროცესს, რომელიც იმედი მაქვს, რომ შეუქცევად იქნება, თუ ეს უწყებები გახდება დამოუკიდებელი. სამწუხაროდ, ისევე როგორც სამართალდამცავი ორგანოები, ისევე როგორც სასამართლო და ყველა მნიშვნელოვანი უწყება ამ ქვეყანაში არის და იყო ძიმედ პოლიტიზირებული, რაც უშლის ხელს ამ უწყებების განვითარებას. ამიტომ გვაქვს ეს პრობლემები, თორემ თავისთავად ფაქტი პრობლემა კი არ არის, პრობლემა ის არის, რომ ამ ფაქტის პრევენციის და ამ ფაქტიდან დასკვნების გამოტანის სისტემა არ არსებობს. დიახ, ბატონო, ბოლოს შეკითხვით. დიახ, ბოლოს შეკითხვით გადმოვალთ. თქვენთან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილიაც თქვენ გადაცემის დასაწყისში თქვით, ეს იყო მედიის მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში. ამ ანგარიში ნახსენები იყო რუსთავი ორი საქმე, გვარამიას ნაწილიც გარდა ამისა ტევე პირველი საქმეც იყო ნახსენები და ასე მედია პოლარიზებაზეც იყო საუბარი. ეს ანგარიში მედიის როლზე რას გვეუბნება? ჩვენ ყველამ ვიცით, რომ სახელმწიფოს დემოკრატიზაციის პროცესში დამოუკიდებელ მედიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და დიდი ფუნქცია და როლი აკისრია. რა ვითარება გვაქვს დღეს რაც გვეუბნება ფაქტებით ეს ანგარიში და რამდენად საყურადღებოა ეს ხელისუფლებისთვის, რომ მედიის ნაწილში მედიამ საკუთარი მოვალეობა თითოეულმა ჟურნალისტმა შეასრულოს, ისე რომ თქვა რაღაც ნეხის ქვეშ არ იყვნენ და ჟურნალისტურ საქმიანობას ხელი თქვა არ შეეშალოს, განხორციელებას გულისხმობ, რა თქმა უნდა, რაც არაერთი ფაქტი გვინახავს 2019 წელს. კი ბატონო, გეთახმებით. მედია არის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი, ერთ-ერთი ძირითადი საყრდენი დემოკრატიის და ამ კუთხით ჩვენ მედია პლურალიზმი ამ ქვეყანაში ამ ეტაპზე გვაქვს ნამდვილად, მაგრამ გარდა ამისა გვაქვს სერიოზული ტენდენცია, როდესაც ხელისუფლება მომართულია ძალიან მწვავედ კონკრეტული მედია ორგანიზაციების წინააღმდეგ და ეს მედია პლურალიზმი არ არის ამ ქვეყანაში რაღაცა აპრიორი ყარად დადგენილი მოცემულობა, იმიტომ რომ ნებისმიერ დროს ძალიან მყიფეა ეს პლურალიზმი, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ დროს შეიცვალოს, ვიცით ხელისუფლების დამოკიდებულება კრიტიკულად განწყობილი მედიების მიმართ, ვიცით რამდენიმე სისხლის სამართლის საქმე, რომელიც მიმდინარეობს მედია დირექტორების და პატრონების მესაკუთრეების წინააღმდეგ, ნიკა გვარამი ახსენეთ თქვენ და გარდა ამისა სხვა ადამიანების წინააღმდეგ, ჟურნალისტების წინააღმდეგ, ეს არ არის შემთხვევით და ეს არ არის ბუნებრივია დამთხევა. ამას იმასაც დავამატებთ, რომ არსებობს სახელმწიფოს განსხვავებული დამოკიდებულება მანდამი ლოიალური მედიებისადმი და ისეთი მედიებისადმი, რომელიც კრიტიკულები არიან, აქ უკვე ჩანს ტენდენცია და რას ურვილები ამოძრავებს სახელმწიფოს. იმის თქმა მინდა, რომ მედია, დამოუკიდებელი მედია, ოპოზიციური მედია ამ ქვეყანაში არის მაღალი რისკების ქვეშ და ეს არ არის რაღაც ამ სახელმწიფოს ნება, რომ მედია ხელშეუხებელი იყოს ამ ქვეყანაში. ნებისმიერ დროს შეიძლება ეს სიტუაცია შეიცვალოს და ეს წელი განსაკუთრებით მძიმე იქნება ამ მიმართულებით და ვინაიდან ხელისუფლება მაგალითად სასამართლო შემთხვევაში წითელი ხაზების ძალიან ნათლად გადაკვეთა და რასაც არ ველოდი ესეთი რაღაცებიც კი გააკეთა, არავინ იცის მედიასთან მიმართებაში რა ქმედებებს განახორციელებს ხელისუფლება, ამიტომ ფრთხილად და ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით ამ პროცესს. ბატონგე, ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა კითხოთ, აი საუბრობთ ახლა რომ რაღაცა პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლები, აი
პოლიტიკოსები რაღაც თავისებური ინტერპრეტაციით აფასებენ, როგორც წესი ამ ანგარიშებს და ისე საუბრობენ, როგორც მათ საქმეს აწყობს. ესე ბყალში რა ვთქვა, ხო? აი, მაშინ ამ შემთხვევაში აქ თუ არა ამ ანგარიშს რამე ვალდებულების კომპონენტი, რომ აუცილებლად გასათვალისწინებელი იყოს დღეს უმრავლესობის განცხადებებით მოვისმინეთ, რომლებიც ამბობენ, რომ NGO-ებმა, რომლებიც საქართველოში არიან, არასწორი ინფორმაცია მიაწოდეს და შეცდომაში შეიყვანეს და ეს ორგანიზაციები უფრო პასუხისმგებლობით უნდა მოეკიდონ Human Rights Watch-ზე არის საუბარი, ანგარიშის შედგენისას. რას ნიშნავს ეს? ისინი არ იმჩნევენ ამ შენიშნებს და არაპირებენ ამ შენიშნების გათვალისწინებას, თუ რას უნდა ველოდოთ თქვენი შეფასებით? რა, ეს უკვე არის იმის ბრალი, რომ თავის გამართლების საშუალებები არის ამოწურული ფაქტიურად და ხელისუფლება ცდილობს უკვე, რომ ყოველთვის ეს ტაქტიკა ქონდა, მაგრამ ახლა უფრო მწვავეთ, რომ სხვას გადააბრალოს. ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს ყველაზე მარტივია ჩვენი ვანძღვა და ბუნებრივი ამას ამდენი ხანი აკეთებენ, მაგრამ ძალიან ცუდი სიგნალებია ის, რომ ჩვენ მთავარ პარტნიორებს, ამ ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორებს, საც უკვე გარკვეულწილად ცუდად მოიხსენიებენ, შენიშნებს აძლევენ და ლანძღავენ ხოლმე. აღარ დარჩა საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაცია, რომელიც დემოკრატიის საკითხებზე დადებით დასკვნებდებდეს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ რეალურად არსებობს პრობლემები და არსებობს გარკვეული ნაბიჯები, რომელიც ცალსახად მიანიშნებს, რომ უკან მივდივართ რაღაც საკითხებში. აქედან გამომდინარე, ესეთი დამოკიდებულება რამდენად აწყობს პოლიტიკურად თანამედროვე ხელისუფლებას, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან არასწორი მგონია. ადრე თუ გვიან ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა, ყველა სჭირდება საერთაშორისო მყარი ინსტიტუტების მხარდაჭერა, პარტნიორების მხარდაჭერა, მარტო ხელისუფლებას კი არა, ქვეყანას სჭირდება ზოგადად. და ასეთი ტიპის პოლიტიკა ჩვენს როლს საზღვარგარეთ და მნიშვნელობას ძალიან აკრინებს. უბრალოდ ვემსგავსებით ზოგიერთ ჩვენ მეზობელ ქვეყანას, რომელიც აბსოლუტურად უინტერესოა უცხოელი პარტნიორებისთვის. ჩვენი მთავარი მოთხოვნა დემოკრატიული პროცესები, მაგრამ სამწუხაროდ ხარათ ვერ ვართ. დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებთ. გია გვილავა, საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს წარმომადგენელი, საუბრობდა ჩვენი გადაცემის ეთერში.